ბოლო დროს უყურე და გირჩევთ რომ უყუროთ 20,000 დღე დედამიწაზე. ინგლისურად ქვია 20,000 days on earth. და ეს არის ბაიოპიკი ნიკ კეივზე. ნიკ კეივი არის ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი მომღერალი, მწერალი და მაგისი დაწერილია ეს ფილმი და თვითონაც არის ამ ფილმში. წავიკითხე და გირჩევთ რომ წაიკითხოთ ძალიან კარგი ამერიკული ლიტერატურა, რომელიც ქვია The Sound and the Fury. ავტორი არის უილიამ ფოლკნერ. ეს ძალიან ნაცნობი ამერიკული წიგნი არის და მე ვისიამონი ამის კითხვა. იმდენი რაღაცა მომწონს და მიყვარს, რომ არც ვიცი სად დავიწყო, მაგრამ ერთი დისკი რო გითხრა, აი ეხლა ძალიან მიყვარს ფილიპ გლას. ფილიპ გლას არის უფრო კლასიკური კომპოზიტორი და ეხლავე მუშაობს, ძალიან ბევრი ფილმებზე აქვს მუსიკა დაწერილი და ფილიპ გლასის ნიშიმა საუნდტრეკი, ეს ძალიან მაგარი ალბომი. ქალაქში რომელიც ერთხელ მაინც უნდა მოხდე არის ჩემთვის ალბათ პარიზი. ახალგაზრდა როცა ვიყავი პარიზი ისე არ ვიცოდი, აი რატომ უყვარდა ხალხს ესე, მაგრამ ეხლა უფრო მესმის, რომ არქიტექტურა და ატმოსფერა პარიზში არის ძალიან საინტერესო. იმ არტისტი და მომღერლისთვის, ვისაც გადაიხდიდი ერთი თვის ჰონორარს ბილეთი, იქნებოდა ქუინ და ფრედი მერკიური. ეს ძალიან მაგარი იქნებოდა. თბილისში ჩამოსვლა ან საქართველოში ჩამოსვლა ტურისტზე არტისტს ურჩეოდი, რომ ნახოს ვარძია, ნახოს გაშინჯოს ქართული ღვინო, რა თქმა უნდა ხაჭაპურებით და ყველაზე მეტად ბუნებაში წავიდეს და ნახოს, აი მთებში, ბაკურიანში და ზღვაზეც, რა თქმა უნდა, ბათუმის შავი ზღვაზე. ჩემთვის ყველაზე საყვარელი ნიფტი, რა თქმა უნდა, არის ჩემი გიტარა. სულ მიყვარს, რომ კონდეს და დაუკრა და თუ რამე სიმღერას გავიგონებ რადიოზე, რომ მომწონს, სულ მაინტერესებს როგორი კორდები აქვს და როგორ მუშაობს ეს სიმღერა. ვებსაიტი რედიზაინ გავაკეთეთ და ძალიან მაგარი ქართველი არტისტი დამეხმარა ამის გაკეთებაში. ასე რომ მიდით ვებსაიტზე და ნახეთ და იქ იმისი სახელით წერია.